გამარჯობა. დღეს იდეაში სხვა ეპიზოდი უნდა გადაგვეყო, თუმცა კომენტარებიდან გამომდინარე გავიკე, რომ ფეხის შესახებ გაქვთ ინტერესი. ამიტომ დღეს გადავიღებთ ვიდეოს ფეხის შესახებ. ბორბლები ჩემი სტიქია, მოკლედ. ისე სხვათა შორის ძალიან მალე გადავედი ველოსიპედიდან ეტლზე. აქ გავჩერდ, კაი? ერთს ვითამაშებ. რომელია მოვიღო? Ну, კიდე რა მოვიღო? არა, კი ვიცი რომ წავაგებ, მაგრამ ესეც ხომ შეიძლება ვცადოთ. მოკლედ ახლა მოგიყვებით ფეხის შესახებ. თუმცა ეს ყველაფერი ხელით დაიწყო და მოკლედ გეტყვით, რომ ეს დაავადება ძალიან ისეთი მოუცნობი იყო და როცა თურმე საერთოდ არ შეიძლება და ოპერაციული ჩარევა, მე ბევრი ოპერაცია გამიკეთეს, რის შედეგადაც მე გართულ და აქ ხელზეც დაიწყო, რის გამოც ახაც შეხვეული მაქ ეს ხელი და ერთ დღესაც შევამჩნიე, რომ გამისივდა ფეხი. სიმართლე გითხრათ, ისე ძლიერად ვერ შევხვდი ამ მომენტს, რადგან ხელზე შეჩვეული ვიყავი, მეორე ხელსაც შევეჩვიე, შევეგუე როგორღაც და ფეხზე მართლა გამიჭირდა და 10 დღის განმავლობაში ვცდილობდი, რომ არავისთვის არ მეთქვა, რადგან მქონდა იმის მოლოდინი, რომ ეს ფეხი გაივლიდა, დაცხრებოდა და კევილიც გაივლიდა. ვიცოდი რით უნდა მემკურნალა, რადგან უკვე გამოცდილება მქონდა ხელზე და დავიწყე ჩემით მკურნალობა იმ მასების წას, იმ მალამოების წასმა, იმ წამრების დალევა, რაცაც ვიღებდი ხელის შემთხვევაში. თუმცა ამათი დღის განმავლობაში არაფერი არ იყო უკეთესობისკენ და უფრო და უფრო უარესდებოდა მდგომარეობა, რის შემდეგაც გადავწყვიტე, რომ უკვე ოჯახისთვის უნდა მეთქვა. გარკვეული პერიოდის შემდეგ ფეხი იმ მდგომარეობამდე მივიდა, რომ გადაადგილება შემესღუდა, ვეღარ გადავადგილდებოდი. მიწევდა ან მანქანით გასვლა, სადაც თუ მინდოდა, ან ვიღაცა ხელით გადავყავდი, ხშირად ხუმრობდნენ ხოლმე, რომ გადაზიდვის სერვისია ის, ვინც ანუ მე გადამიყვანდა ყველგან. და ერთ ანუ ექიმებთან ვიყავი, ან სახლში. სხვა არსად აღარ ყოფილა, რადგან აღარ გადავადგილდებოდი ჩემით და პროტესტებდი იმას, რომ სხვას აღარ უნდა გადავეყვანე, აღარ უნდა ამეყვანე თუნდაც კიბეზე ან სადმე, და ამიტომ მხოლოდ სახლი და კლინიკა იყო ჩემი ადგილი. და შემდეგ ერთ-ერთ მეგობარმა შემომთავაზა ეტლი. ოჯახისთვის იყო გარკვეულწილად რთული, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ რაღაცა უცხო იყო ეს ნივთი ოჯახისთვის. გარკვეული პერიოდის შემდეგ ყველას ავხსენი, რომ ეტლი არ იყო ის ნივთი, რომელიც მე რაღაცაში დამაბრკოლებდა პირიქით, და ეს არის ის, რაც დამეხმარებოდა მეტად აქტიური რომ ყოფილიყავი. და ამის ახსნა გაამართლა და დღესდღეობით ისეა, რომ ამ ეტლის მოწესრიგებაზე, დატენვაზე ჩემზე მეტად ზრუნავს ჩემი ოჯახი.
თქვენ თქვენს მეგობარს, თქვენს მეზობელს ან ნაცნობს, ოჯახის წევრს რაიმე დაავადება აღმოაჩნდა, რაც აქამდე, ну, არ ქონია და რაღაცა ცხოვრებაში რაღაც გარდატეხა მოხდა დღეს. იცოდეთ, რომ ეს არ არის დასასრული. რაღაც ახალი რომ ხდება ჩვენ ცხოვრებაში პირიქით. შეიძლება რომ ახალი შესაძლებლობები გაგვიჩნდეს. რა თქმა უნდა, ამ ყველაფერს ცოტა უფრო მეტი ძალისხმევა ჭირდება, რადგან უფრო იოლია ვიყოთ სახლში, ოთახში. დაუჯდეთ, თუმცა ეს არ არის გამოსავალი, რადგან რაც არ უნდა ის დაავადება დაგვიდგინონ. ვერცერთი დიაგნოზი ვერ იქნება ჩვენზე ძლიერი. ყველანაირ დაავადების მიუხედავად შეგვიძლია რომ ვიყოთ ბედნიერები, რადგან ვერცერთი დაავადება ვერ განაგებს ჩვენს გრძნობებს და ემოციებს.